ცხოვრება ისევე გრძელდება. სიტყვა როცა მზიანათებს და ისევ ცივა ქარში. და სამყარო ისევ მასწავლის, ვის უნდა ვაკოცებ ტრაქში. და თუ არ ვაკოცებ პრეზიდენტს, პატრიარქს, არ ვკითხავ მეზობლებს თუ ვისთან დავწვე, თუ იმას არ ვიტყვი, რაც უნდათ რომ ვთქვა, თუ არ დავიჩოკებ ახლავე, აქვე. ჩვენი პატრიარქი, თუ მხოლოდ პატის ვცემ მის თანამდებობას და არ ვაღიარებ მას როგორც მესიას, თუ ჩემთვის სულ ერთია მიშა და ბიძინა, თუ რუსეთს მე მაინც ევროპა მერჩია, გამრიყავს ობშესთვო. მომნათლავს შუაშის და დამცინებს, შემაგინებს, გამჩენს, უნიჭო მოღალატე, ჰომოფობ, ქსენოფობი, უტვინო თეთრ და შავს ვეღარ არჩევს. თუ ასე მოხდება, ვეღარ გავიცინებ. და ვეღარ გავივლი თბილისის ქუჩებში. ტრაქში კოცნას მაინც ვერ დაგპირდებით. სიკვდილს ღირსეულად ვაკოცებ თუჩებში.